კასტინგი კი გრძელდება. ჩვენ ვართ დუეტი ნინი და შოთა თბილისიდან. ახლა მეგობრების დუეტის ჯერია. ერთმანეთი გავიცანით სამეგობრო წრეში, უნგერეთ ერთად და მე ამ ამბავს ერთი გამოხმაურება მოყარა, გადაწყვიტეთ გაგოკეთებინა დუეტი. დაგეგმილი არ ვქონდა სპონტანურად გადაწყვეტეთ რომ მიგვიღო ექვს ბაკლავაში მონაწილეობა და ნახოთ იმედი არა გაგვიმართლებს. ვაუ! გამარჯობა. გამარჯობათ. რა ქვიათ? შოთა და ნინი. ძალიან კარგი. რა შეგვისრულებთ? Toxics, აკუსტიკურ ვერსიას. ძალიან საინტერესოა. და იმედი ესე საინტერესოდაც გვიმღერებ და გაგვაოცებ. შეგეცდები. Baby can't you see I'm calling try like you were warning it's dangerous and I'm falling too high can't come down losing my head spin around and around do you feel me now kaya I'm addicted to you, don't you know they're toxic, yeah. And I love what you do, don't you know they're toxic, baby, can't you see? And I love what you do, don't you know they're toxic. დიდი მადლობა. სტეფანე რომ ყოფილიყო ახლა ეთქოდა რომ ქიმიაო. შენ როგორ გენატრება სტეფანე? აბა სტეფანე. აი ქიმია ენერგეტიკული, პირადად მე ვერ დავიჭირე. ქიმიაში რა თქვა? მე ვიცი რატომაც გენატრება. გინდა გითხრა? მითხარი. იმიტომ რომ შენ სტეფანესთან ადვილად გაგდიოდა შენ ნები და აქ პირიქით. კი, ძიმე ტექნიკასთან მაქვს საქმე. პირველად რომ თქვით ამას ვიმღერებო, ვიფიქრე, ეხა ბავშვები დაიწყებენ რაღაც მაიმუნობას და ტოქსიკიდან რა უნდა გამოვიდეს თან გიტარით. არაფერიც არ უმაიმუნია და თუ იმაიმუნებს კიდე კარგად იმაიმუნებს. ზუსტად ამას გულისხმობ რომ მაიმუნობის გარდა ყველაფერი იყო ეს. ბრიტნის პირს რო ესე ემღერა, ეხლა პართეონში იქნებოდა დაგძავულიყო. ნუ რომ მოკვდებოდა მერე, რა თქმა უნდა. დავიწყოთ ხო შეფასება? დავიწყოთ, ანდრი შენ გადავიწყოთ. რა თქმა უნდა კი. რა თქმა უნდა კი. ჩემ გადაც კი, რა თქმა უნდა, იო. და რა თქმა უნდა კი. თქვენ გაქვთ 4 კი. ძალიან დიდი მადლობა. 4 ჯერ რა თქმა უნდა კი. ნინის და შოთას დუეტს მეორე ტურში შევხვდებით. ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენ სახს გამოიწერს, ამის წინა დააჭიროთ ამ ღილაკს. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ.